Ne Guantanamo Morris. Americoli demokratii sirtsveli da SCH George Bush-is ძალიან დიდი შეცდომა ამაზე მსოფლიო პრესა არაერთხელ წერდა ჩვენს მეგობარ და პარტნიორ ამერიკელებს ჩვენ პირადად ობამას ადმინისტრაციის მიმართ არანაირი აგრესია და პროტესტი არ გაგვაჩნია ვინაიდან ჯორჯ ბუში შეცდომა იყო და არა ახალი ადმინისტრაციის ეს გუანტანამოს ციხე არის კაკების მეთოდებით შექმნილი დაწესებულება სადაც იყო წამების მამათმალობის ამერიკელი ბადრაგის მხრიდან თუ ციხის თანამშრომლების მხრიდან არსავდნენ წვერს ძალით პატიმრებს ეუბნებოდნენ ყურანის წიგნი წმინდა წიგნი ნულოცულობდო აცამებდნენ ასხავდნენ ყინულს და აი ესეთი ფსიქიკა შერხეული პატიმრები ჩამოყავთ ფსიქიკა შერხეულ სააკაშოს რომელიც არის პეთქებადი მიშა და საქართველოს ნუ აგვეპეთქებს ნუ შეუკვლის ტერორიზმის კერას მოსკოვი 10 მილიონიანზე დიდი მეგაპოლისი და რუსეთის უძლიერესი ესე იგი, სამხედრო და თავდაცვის პოტენციალი ვიცი და რუსეთმა ვერ დაიცვა ტერორიზმი და ინგლისში მოხდა ლონდონში მეტროში ტერორისტული აქტები ვიცი და ძალიან ვთხოვთ ჩვენს თანამოაზრე ამერიკელებს რომ ფსიქიკურად არამდგრად სააკაშოს რომლის მიზანიც არის დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება არის ოფიციალური პოლიტიკის პროსტიტუცია ის ეძლევა ოფიციალურად და ჩემი ქვეყნის პრეზიდენტის პოლიტიკურ გემოვნებაზე უფრო მნიშვნელოვანია ჩემი ქვეყნის ძმების და თითოეული ჩვენთან არის უსაფრთხოება რომ ჩვენი და მეგობარი მეუღლე და ოჯახის წევრი მეტროში რომ ჩადის არ იყოს საფრთხე რომ ვიღაც გუანტანამო და ჩამოყვანილი ეჭმიტანილი და ნაწამები ადამიანი აიფეთქოს თავით რომელიმე ვაგზლის მოედანზე ან დეზერტირების ბაზრობაზე აი ეს არის ჩვენი პოზიცია თქვენ პირადად? Არა, მეორე ნაწილი. არა პარტიის ეკონომიკა. ერთი ჩეულებრივი ადამიანი. და იმ პლაკატებს რო ბეჭდავთ დაფინანსება თუ და საიდან და? ამას რა დაფინანსებულ და შეხედე. ნებისმიერი პოლიციის თანამშრომელი ამის მეათეც ტოვებს ერთხელ რო შედის რესტორანში. დამკვირლებს აძლევენ ამ ფულს. რა ორგანიზაცია უნდა? აბა შეხედე ამას დაიკორე. Ei, da, ce-am să-l arăt? Arăt-mi la șeză. Colo, ce-am să-l arăt? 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 Colo,